თქვენ თუ გახსოვთ, ბერძნებს ყავდათ ესეთი კაცი, სოკრატე ერქვა. ამ სოკრატეს აქვს ესეთი რაღაც ნათქვამი, რომ შეიცან თავი შენიო. გაგიგიათ ხო ეგ ამონათქვამი, ხო? გაგიმარჯვებთ, ხო და ეს შეიცან თავი შენი მე ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა, იმდენად მომეწონა, რომ დავიწყე თავის შეცნობა. მას შემდეგ რაც ეს წავიკითხე. ხო და რა არის, იცი, ძალიან ნამაბნია ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ ხანდახან თავი რო ესეთი გონია, აღმოჩნდება, რომ თურმე სხვა ხარ. ან ისეთი ქონია და ესეთი არა ხარ. ძალიან რთულია ეს თავის შეცნობის ამბავი. ალბათ დამეთანხმებით, ხო თქვენც? ხო და ერთი ადამიანი მე ძალიან დამეხმარა საკუთარი თავის შეცნობაში. მე არ ვიცი მას თუ ოდესმე მე შევხვდები, ჩავეხუტები მაგრად. ჯერ ეგერთი არაჩვეულებრივი გადაწყვეტაა და მეც ვფიქრობ, რომ არა ვარ თლაც წინააღმდეგი ვიყო ამ ხელა ავტორიტეტის და ამ ხელა ნიჭის პიროვნება, როგორც მან გადაწყვიტა. ყოველ შემთხვევაში მე რომ მეგონა რომ მიშა ანდღულაძე ვიყავი, თურმე ლია ელიავა ვყოფილი ვარ. არ გჯერათ? აი,